Ирвари ше мида миулоцо ყველას კიდევ ერთხელ სასაუბრო დაწყება ამ სკოლას, რომელსაც აქვს 3 წლის ისტორია, მაგრამ ძალიან საინტერესო ისტორია, ძალიან კარგი დაბიქო გამორჩეული პედაგოგები ასწავლიან. პრობლემებზე ვისაუბრეთ, რა ჭირდება დღეს განათლების სისტემას, პედაგოგების თვალით დანახული რეალობა, რაც ყველაზე საგულისხმოა. და მე ვაპირებ, რომ სწორედ აი ამ 2 ოქტომბრიდან, 1 ოქტომბრის შემდეგ, აი ამ გამოცდილ საპატივცემულო პროფესიონალ ადამიანებთან, პედაგოგებთან ერთად დავიწყოთ ჩვენ ამ პრობლემის მოგვარება. განათლების სისტემა, ეს არის ყველაზე ფაქტი თემა. და ყველაზე მეტად ჭირდება განათლებას ხელშეწყობა. პედაგოგებს ჭირდება ყველაზე მეტად ხელშეწყობა. მასწავლებლებს უდა შეუქმნათ ყველანაირი პირობა იმისთვის, რომ მათ იფიქრონ მხოლოდ ერთ რამეზე, როგორ ასწავლონ კარგად. და მათ უნდა კონდეთ ყველა სხვა პრობლემა მოგვარებული. დღეს არის ძალიან ისეთი გულთვილი შეხვედრა პედაგოგებთან. ფოთის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ხაბატონი ეკაბესელია შეხვდა ფოთელ პედაგოგებს. იმართება ძალიან გულწრფელი საუბრები და საუბრობთ განათლების სფეროში არსებულ პრობლემებზე, სიახლეებზე. და იმ ყველა ასპექტზე, რაც არის, ვთქვათ, ამ განათლების სისტემაში. და ესეც ცოტ პერიოდში აღმოჩნდა.